თქვენ უყურებთ ჯიჯის სახს. ეთერში საინფორმაციო გამოშვება ჯიჯი ნიუსი. მე აკაკი სიჭინავა და ჩემი კოლეგა ჯანდაშონია. უახლესი ინფორმაციებით გიერთებით. ციგნის ზუგდიდი წასული და თანამედროვეობა პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციას მოწვეული აკადემიკოსები და ზუგდიდის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მიმდინარე კვირას ჯიჯი გიმნაზიაში ციგნის ზუგდიდი წასული და თანამედროვეობა პრეზენტაცია გამართა, რომელიც გამომცემლობა იბერიონმა გამოსცა. ციგში შესულია ზუგდიდის კულტურული, გეოგრაფიული, არქიტექტურული, არქეოლოგიური მნიშვნელობის მასალები. ეს არის არამარტო ციგნის ზუგდიდზე, როგორც რაიონზე, არამედ ეს არის ციგნი კოლხეთზე, მის ისტორიაზე, მის თანამედროვეობაზე. ციგნის პრეზენტაციაზე საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტმა, აკადემიკოსმა როინ მეტრეველმა, ფრიდონ თოდუამ და რედაქტორმა ნოდარ ჭითანავამ ციგნზე და ზუგდიდის ისტორიის პოპულარიზაციის აუცილებლობაზე ისაუბრეს. მოიხსენებათ, რომ გამოიცა ძალიან საინტერესო ციგნი, რომელსაც ჰქვია ზუგდიდი. ეს არის ზუგდიდის წარსული და აზრყო უცებული ბაში. ფიქრობ, რომ ციგნი მეტად აქტუალური და მეტად მნიშვნელოვანია. ის საქართველოს ყველა პირისათვის, ყველა ქართველისათვის, რომელიც ისტორიით არის დაინტერესებული, საბაგიდო წიგნად უნდა იქცეს. სტუმრებმა აგრეთვე ხაზი გაუსვეს ზუგდიდში ალექსანდრე ხურცკაიას სახელობის გიმნაზია ჯიჯის არსებობის მნიშვნელობასა და საჭიროებას ქვეყნის მასშტაბით. მათ ისაუბრეს გიმნაზიის დამფუძნებლის ღვაწლსა და შრომაზე და მადლობა საჯაროდ გადაუხადეს. პირველი ვიზიტია, აღფრთოვანება უნდა გამოვთქვათ. გაგედა დიდი საქმე. საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში, ჩემი აზრით, ეს ერთადერთი დაწესებულებაა, სადაც მატერიალურ-ტექნიკურ ბაზასთან ერთად შექმნილი არის ჩვენი თაობის აღზრდის საოცრად საჭირო, ძლიერი, მე ვიტყოდი, პედაგოგიური გარემო. ძალიან მაღალ დონეზეა ორგანიზებული სწავლების, უფრო პარტი თუ ვიტყვით, აღზრდის პროცესი. დიდი მადლობა უნდა უთხრათ მათ, ვის ის აღსრებითაც ეს აშენდა. დღეს საქართველოს გადარჩენა არის თანამედროვე ცოდნის ათვისებაში. ეჭვი არ მეპარება, რომ გიმნაზია თავისი შემართებით, მისი კოლექტივი, სულისკვეთებით, თანამედროვე მეთოდიკით სწავლებისა, მის წინაშე და ქვეყნის წინაშე, ამ ნაწილში დასმულ ამოცანებს წარმატებით თავს გაართვებს. შეხვედრა 3 საათი გაგრძელდა. პრეზენტაცია ზუგდიდის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სასულიერო პირები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ოთხმაის ზუგდიდის სამხატვრო გალერეამ მხატვარ შარაბ ხოჭოლავას პერსონალურ გამოფენას უმასპინძლა. ცნობილი მხატვრის ნამუშევრები ზუგდიდში ერთი კვირის განმავლობაში დარჩება. მიმდინარე კვირას ზუგდიდის სამხატვრო გალერეაში ცნობილი მხატვრის შარაბ ხოჭოლავას პერსონალური გამოფენა მოიწყო. გამოფენაზე დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა მხატვრის მიერ წლების განმავლობაში შექმნილი ნახატები დაეთვალიერებინა. შემოქმედის ნამუშევრებში თბილი ფერები და სოფლის თემატიკა სჭარბობდა. ჩვენთვის ზუგდიდელებისთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეიდან 6 მაისის ჩათვლით ეს გამოფენა იქნება აქ და ნებისმიერ ზუგდიდელს შეუძლია მოსვლა და დათვალიერება. პერსონალური გამოფენა ზუგდიდის არტ გალერეაში ერთი კვირის განმავლობაში დარჩება. ამ ხნის მანძილზე დამთვალიერებელს საშუალება მიეცემა მხატვარსა და მხატვრის შემოქმედებას უფრო ახლოს გაეცნოს.
ჯიჯი ტელევიზია შარაფ ხოჭოლავას შემოქმედებით წინსვლასა და წარმატებებს უსურვებს. ჯიჯი გიმნაზიის ერთ-ერთი პროექტის შეხვედრა საინტერესო ადამიანებთან არგლებში. სასწავლებელს, რუსთავის თეატრის მსახიობი ნურმან ჯინორია ეწევა. ცნობილი მსახიობი მისი შემოქმედების მოყვარულებს სპექტაკლს სახელად „ქარიმ წყურია“ მეპირდაპირ შესთავაზებს. ჩვიდმეტ მაისს ჯიჯის ივენთოლი რუსთაველის თეატრის მსახიობს მურმან ჯინორიას უმასპინძლებს. მსახიობი ჯიჯის აღსაზრდელებს მსახიობთა ოსტატობაზე მასტერ კლასს ჩაუტარებს, ხოლო 16 საათზე მისი მონოსპექტაკლი გაიმართება. 17 მაისს ჯიჯი გიმნაზიას ეწევა რუსთაველის თეატრის მსახიობი მურმან ჯინორია. მის ჩამოგზავნება ხორციელდება პროექტის შეხვედრების საინტერესო ადამიანებთან ფარგლებში. დღეს ამ ინფორმაციებით გემშვიდობებით. გმადლობთ რომ გიყურებთ. დარჩით ჩვენს აღზე. ერთმანეთს კვირას საღამოს 8 საათზე შევხვდებით.